გაემზადა ჩემთან ერთად. უპირველეს ყოვლისა უნდა წავისვა მიშას მზის განდამცავი, რომელიც ძალიან უხდება ჩემს კანს. შემდეგ ნორევას ბიბი კრემი, რომელიც მაქვს ტესტერის სახით და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მომეწონა, ამიტომ შესაძლოა მთლიანიც ვიყიდო. ბიბი კრემი ნამდვილად ჯობს ტონალურს. ეს ესენსის შავი მანქარია, რომელსაც თვალის დაბლა ვისვამ ხოლმე, იმიტომ რომ არ ვიცი უკეთესად წესვლა. შემდეგ ვისვამ პაეზეს ამ ულამაზეს შინდისფერ ტუჩსაცხს და ესენსის ბლესკს მეტი ბრწყინვალებისთვის. გადავწყვიტე, რომ ეს თეთრი ზედა ჩამეცვა და ჩემი ულამაზესი ვინტაჟური კაბა, რომელზეც ვგიჟდები. თქვენც ხედავთ, როგორი საყვარელი დეტალები აქვს. გასვლამდე აუცილებლად ავიღოთ წიგნი, ჩემ შემთხვევაში ეს აღმოჩნდა გოგებაშვილის საგანძური.